ზაპირისპირ ებაში გადაიზარდა ნაციონალური მოძრაობის ოფისთან გამართული პოლიტპატიმრების სტატუსით გათავისუფლებულთა აქცია. პოლიტპატიმრები ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის გასამართლებას მოითხოვდნენ. მოგვიანებით გამაფრთხილებელი აქცია ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. ფიზიკური დაპირისპირებისას დაშავდა ერთი ადამიანი. არეულობის დაწყებაში ოპოზიციის წევრები აქციის მონაწილეებს ადანაშაულებენ. ყოფილი პოლიტპატიმრები კი ნაციონალურ მოძრაობას პროვოკაციის მოწყობაში ზდებენ ბრალს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბათუმის საქალაქო სამმართველომ საქმე ცემის ფაქტი აღძრა, რაც ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. მომხდარის დროულად გამოძიებისკენ მოუწოდა პროკურატურას კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა. ღოღობერიძე მომხდარს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართულ ბრიფინგზე გამოეხმაურა. ხანძარი გაჩნდა სამშენებლო მასალების საწყობში. გამოძახებიდან რამდენიმე წუთში მობილიზებული იქნა სახანძრო და სამაშველო სამსახურის ბრიგადები. მეხანძრეები ცდილობდნენ ცეცხლი მდებარე შენობებზე არ გავრცელებულიყო. ადგილზე სახანძრო სამსახურის 8 ბრიგადა მუშაობდა. ფრიდონ ხალვაშის გამზირზე მდებარე საწყობში საღებავები და სამშენებლო მასალები მთლიანად განადგურდა. უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზები. მიმდინარეობს ზარალის დათვლა. ილის 1951 წელს შემოვიდა შეთხმობილება ცენტრალურ სტატისტიკურ ოფისზე იმავდროულად გავიდა ქალაქ ბათუმის გარნიზონის 8 სახანძრო ავტოცისტერნა მისვლისთანავე დადგინდა რომ იწვოდა ორსართულიან შენობაში განთავსებული საწყობი სამშენებლო მასალები სადაც ინახებოდა დიდი რაოდენობით გამხსნელები და საღებავები ამ დროისათვის ხანძარი ლოკალიზებულია მიმდინარეობს ერთი კერის დაკრობა სადაც არის გამხსნელები და აცეტები და უახლეს უთებში ხანძარი ლოკალიზებული იქნება. რამდენადაც დავადგინე ეკუთვნის ირანის მოქალაქეს ეს საწყობი მაგრამ ის შეიძლება არ მენახია ვინაიდან მიმდინარეობს ხანძრის დაკრობა ხოლო რა იყო მიზეზი და რამდენი იყო ზარალი ამას შესაბამისად მოკვლევა დაადგინეს. ორკვირიანი ბრიტანული არდადეგები ბათუმში გაატარა. ნიკა აბჟანდაძე ნიუ ჰოლსქულის მე-12 კლასელია. საგრანტო პროგრამის გამარჯვებული ბათუმიდან იქ პრესტიჟულ სკოლა-პანსიონში სწავლობს. ყვება რომ განსხვავება აქაურ და იქაურ სკოლებს შორის ძალიან დიდია. ჩელმსფორდში მიმდინარე წლის აგვისტოში HMC პროექტის ფარგლებში გამგზავრა 4 საგანს, რომელიც თავადაირჩია პატარა ჯგუფში სწავლობს სულ 8 კლასელთან ერთად. ამბობს, რომ მასწავლებლის ყურადღება ყველა მათგანზე თანაბრად ნაწილდება. მაქსიმალურად დატვირთულია ხანდახან გართობისთვის და სპორტული აქტივობებისთვის გამოყოფილ დროსაც მეცადინეობას ახმარს. ბევრი სწავლა ცოტა დროში ნიკასთვის ყველაზე დიდი სირთული აღმოჩნდა, თუმცა დროთა განმავლობაში ისე მიეჩვია, რომ ცხოვრების რიტმად ექცა.
Programa Rumlis Parglepsi Nika Britanetchi gaimgzavra da interesebul pirebs sasstavlo tsentra ITI 2000 sokishi prezentatsiaze gaatsnes. Britanetis ert-ert prestizhul skolashi ert-tsliani stavlisa da tskhovrebis kharjebis 100%-iani enasxovreba tavrobas 30-40000 funti uchdeba. Gaitsema 75 da 50%-iani grantebits. Programashi aghmosavlet da tsentraluri Evropis kveqnebia chartuli. Ასრადაგან საზრული პროგრამაში მონაწილე აპლიკანტების ასაკი ადაპტაციის უნარი და ლიდერობის პოტენციალი ყურადღება ექცევა აკადემიური მოსწრების მაჩვენებლებსაც. კანდიდატები ტესტირებისა და გასაუბრების საფუძველზე ერჩევიან, რომელსაც ბრიტანული მხარე აწყობს. პროგრამით დაინტერესება უკვე გამოთქვა რამდენიმე მოსწავლემ. Წელს ბრიტანეთში აჭარიდან სამი მოსწავლე გაემგზავრა. მომავალი წლის სექტემბრის ნაკადის შესარჩევი კონკურსი უკვე დაიწყო. მსურველებს რეგისტრაციის გავლა ITI 2000 ოფისში 20 ნოემბრამდე შეეძლებათ. Сами верцхли და 1 ბრინჯაო 4 სხვადასხვა სინჯის медаლი ახალგაზრდა ქართველმა მოჭადრაკეებმა ბათუმში დასრულებული ევროპის რიგით 24 ჩემპიონატზე მოიპოვეს. نيكოლოს კაჭარავამ ბრინჯაოს медаლი 10 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში მიიღო. ვერცხლის медლები 16 წლამდე გოგონებში ნინო ხომერიქს, 16 წლამდე ბიჭებში კი გიორგი სიბაშვილს ერგო. 18 წლამდე გოგონებს შორის მეორე ადგილი არ დათმო ნატო იმნაძემ. ვიცე ჩემპიონი ამბობს, რომ медლის მოსაპოვებლად შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოიყენა. გამარჯვებულებს პრიზები სასტუმრო შერატონის საკონფერენციო დარბაზში გამართულ დაჯილდოების ცერემონიაზე გადასცეს. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე ადგილის მფლობელებს 1 საათის განმავლობაში სხვადასხვა პრიზებით აჯილდოვებდნენ. ჩემპიონებსა და ვიცე-ჩემპიონებს საჩუქრად ლეპტოპები გადაეცათ. მესამე ადგილზე გასულებს ფოტოაპარატები უსახსოვრეს. აიფონებით დაჯილდოვდნენ მეოთხე და მეხუთე ადგილზე გასულები. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ 24 ჩემპიონატი 2018 წლის მსოფლიო ოლიმპიადისთვის მზადების გენერალური რეპეტიცია იყო. ჩემპიონატში, რომელიც ბათუმში 2 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, ევროპირველობისთვის 45 ქვეყნის 1000-მდე მონაწილე იბრძოდა. შეჯიბრება შვეიცარიული სისტემით 9 ტურად 6 ასაკობრივ კატეგორიაში ტარდებოდა, როგორც გოგონათა, ასევე ბიჭებს შორის. ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ჭადრაკში აჭარის მთავრობის მხარდაჭერით ჩატარდა. გენერალურ სპონსორობას ღონისძიებას Socar Energy Georgia უწევდა. თანადამ ფინანსებელი აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტი იყო. Thank you.
საქართველომ ევროპის ჩემპიონატის ჭადრაკში უკვე მეორე დუბანს მიძლა. Сахалхо დღესასწაული ჭვანელობა აღნიშნეს შუახევში ღონისძიებაზე ხეობის სოფლის ფოლკლორი და ტრადიციული კერძები წარმოადგენს გამართა სპორტული შეჯიბრებები. სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულებს საჩუქრები გადაეცათ გამოვლინდა ორი საპატიო ჭვანელი. ტრადიციული დღესასწაული დამსწრეს საზოგადოებას აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მიულოცა, რომელიც სიტყვით გამოვიდა. არჩილ ხაბაძე შუახევის მუნიციპალიტეტში უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად იმყოფებოდა. სახალხო დღესასწაული ჭვანელობა 2008 წლიდან იმართება წელს ადგილობრივმა ხელისუფლებამ ღონისძიების სატარებლად 2500 ლარი გამოყო. ბევრი ხირსეული შვილი გაზარდა ქვეყნისთვის ჭვანის ხეობამ, ბევრი ბიზნესმენი, ბევრი მეცნიერი, ბევრი საზოგადო მოღვაწე, ზოგადად ქვეყნისთვის საინტერესო და დასაფასებელი ადამიანები. ამიტომ მათთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჭვანის ხეობა იყოს ერთ-ერთი წარმატებული ხეობა, მოსახლეობა აქ ცხოვრობდეს და დადგეს და არ ჩამოვიდეს ბოლომდე, არ დაიცალოს სოფლები და გაგრძელდეს აქ ცხოვრება და მოღვაწეობა. ტარდება ტრადიციული დღესასწაული ჭვანელობა. მინდა გითხრათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ხეობა, არა მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტის, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით, მეგობრებო. ჭვანელობა 2008 წლიდან ტარდება. მე სარგებლობ შემთხვევით და ყველა ჭვანელს, ყველა ბარათაულეს, ყველა წყარსაყდეს, ყველა ამ ხეობის შვილს ულოცავ დღევანდელ დღესასწაულს. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი დღე ჭვანელობა დაემთხვა იმ მნიშვნელოვან ღონისძიებას, რასაც ქვია ხიჭაური ჭვანის გზის მონაკვეთის ორმაგი საფარის მოასფალტება. ეს იყო დიდი ხნის ოცნება ჭვანის ხეობის, ჭვანის მოსახლეობის და ჩვენ საბოლოოდ ეს პრობლემა მოვაგვარეთ, გადავწყვიტეთ. ანელემა დაიმსახურეს ეს და დღევანდელი დღე არის ზუსტად ნობათი და საჩუქარი ყველა იმ ჭვანელისა, რომელიც ღირსეულად ჭვანელობს და ყველაფერს აკეთებს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მისი უკეთესი მომავლის აკეთებდროულად. კიდევ ერთი სახალხო დღესასწაული ხულოს მუნიციპალიტეტში გაიმართა. ტბელობას ხალთახი ღაძირის ხეობაში 1769 წლიდან ტარდება და მე-13 საუკუნის მწერლის, მეცნიერისა და საერო სასულიერო მოღვაწის ტბელა ბუსერიძის სახელთანაა დაკავშირებული. დღესასწაულზე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სიტყვით გამოვიდა. არჩილ ხაბაძე ღონისძიებაზე ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებელთან და მთავრობის სხვა წევრებთან ერთად მივიდა. 2002 წელს საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებლური ეკლესიის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით ტბელა ბუსერიძე წმინდანად იქნა შერაცხული. შემდეგ ტბელობის ჩატარება მისი ხსენების დღეს უკავშირდება. ღონისძიებაში საზოგადო მოღვაწეები, მეცნიერები, მწერლები, პოეტები, სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მუსიკალურ ქორეოგრაფიული ანსამბლები მონაწილეობენ. მე მინდა აღვნიშნო, რომ გარდა დღესასწაულისა, ეს არის გამოხატულება ჩვენი პატრიოტიზმისა, ისტორიისადმი, ჩვენი პატრიოტიზმის გამოხატულებაა, იმიტომ რომ ეს ისტორია, ზოგადად მისი ცხოვრება აბუსერიძე ტბელის არის ჩვენი ქართული ჯიშის და ჯილაგის და რა ვიცი სულის ზოგადად სიყვარული. ეს ყოველი ამოსვლა, ყოველი დღესასწაული, უკვე მეორე დღესრები ამ დღესასწაულს, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნებისმიერი ქართველისთვის. აქ ვინც ერთხელ მაინც დადგამს ფეხს, იხვდება, რომ ეს არის ძირძველი ქართული მიწა, სადაც ბევრი სასიკეთო და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმე კეთდებოდა. კიდევ ერთხელ მიულოცავს ხალთის ხეობას, ხულოს რაიონს, შუახევის რაიონს და მთლიანად აჭარას. დღეს ზღალთახიანის ხეობაში დიდი ზეიმია. ტბელობის სახალხო ზეიმი ფაქტობრივად ფართო მასშტაბებს ღებულობს. ძალიან დიდი ისტორია აქვს. 1979 წლიდან აღნიშნება ეს დღესასწაული, იყო გარკვეული წვეტა, მაგრამ ბოლო 6 წელია ყოველწლიურად აღნიშნება. ეს არის სახალხო ზეიმი, რომელსაც ხალხი პატივს მიაგებს ტრელაბუსერიძის სტონას და მის დიდ შემოქმედებას. ეს არის დიდი ისტორია, რომელიც არამარტო ქვეყნის, არამედ მთლიან სოფლიოს ისტორიაში იმკვიდრებს თავის ადგილს. ჩვენ გვეამაყება ამის მამაკობთ ამითი და ეს არის რა თქმა უნდა მაგალითი მომავალი თაობისთვის, თუ როგორ შესაძლებელია, რაზე უნდა იყოს ორიენტირებული ჩვენი ქვეყნის მომავალი. ეს არის განათლება და ცოდნა.
ხაჭარის მთავრობის თავმჯდომარე მარჩელ ხაბაძემ, ჯანდაცვის მინისტრმა ნუგზე სურმანიძემ და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ნადიმ ვარშანიძემ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში ახალი სოციალური სახლის მშენებლობა მოინახულეს და პროექტის დეტალებს გაეცნენ. პროექტის ფარგლებში ორთაბათუმში, სოფელ კაპრაშუმში 50 ბინიანი ორი ხუთსართულიანი სოციალური სახლის მშენებლობა დაიწყო, რომელიც 2015 წლის ბოლომდე დასრულდება. პროექტში გათვალისწინებულია მიმდებარე ტერიტორიის ინფრასტრუქტურის მოწყობაც. პროექტს, რომლის ღირებულება 2,013,999 ლარია, ტენდერში გამარჯვებული შეფესა მშენებელი 80-ის განახორციელებს. 2014 წლის ბიუჯეტში გავითვალისწინეთ 2 მილიონ ლარზე ოდნავ მეტი ხელვაჩაურში სოციალური სახლის მშენებლობის კუთხით. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული ბინები გადაეცემა ეკომიგრანტებს, რომლებიც ხელვაჩაურის ტერიტორიაზე დაზარალდებიან. ამ ეტაპზე პირველ და მეორე ხარისხის ეკომიგრანტებს გადაეცემა. ჯერჯერობით გადაწყვეტილება მიღებული არ არის, თუ ვინი ცხოვრობს ამ კორპუსში, მაგრამ 2015 წლის ბოლოს დასრულდება და მანამდე გვექნება საშუალება შევარჩიოთ. ამ ეტაპისთვის ვიცი, რომ დაკმაყოფილებულია ყველა ეკომიგრანტი პირველი და მეორე ხარისხის, ეგრეთ წოდებულ თამარის დასახლებაში იცით, რომ ჩვენ გადავეცით ბინები ხელვაჩაურის და ქობულეთის მოსახლეობას. შესაბამისად, ეს გვექნება სათადარიგო და საჭიროების შემთხვევაში გამოყოფილია 2 მილიონ ლარზე მეტი. გამარჯვებულია, გამოვლენილია კომპანია და დავიწყეთ მშენებლობა. 2015 წლის სექტემბერში კომპანია აპირებს დასრულებას, ისე 2016 წლის მარტამდე გვაქვს ვადა მიცემული წელიწად ნახევარი. რაც ვფიქრობ, რომ ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და ამის აუცილებლობას ვხედავთ. ჩვენ სხვა რაიონებშიც, რეგიონებშიც არის პროექტები, რომელიც თქვა ხულოს რაიონი ჩვენ რამდენიმე თვის წინ ჩავყალიბეთ საფუძველი და ეს პროცესი იქნება შეუწყვეტი და გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენ საჭიროება გვექნება სოციალური სახლების მშენებლობის. 50 ოჯახია გათვალისწინებული ეგ სახლი, რომელიც შენდება მუნიციპალიტეტის მიერ. შერჩევა თავისთავად დავიწყებთ იმ წლიდან. შედგება კომისია, ასევე შედგება სამთავრობო კომისია, დადგინდება კატეგორიები და რომელი კატეგორიას ეკუთვნის ის მოსახლეობა მიიღებს ბინებს. სამუშაოებზე 100 ადგილობრივია დასაქმებული. სამედიცინო დახმარების კომპონენტი ბათუმის მერიამ ახალი თანადაფინანსების პროგრამა შეიმუშავა. პროგრამა, რომელიც თანაქალაქელების მოთხოვნილების შედეგად შეიქმნა, გულისხმობს სოციალურად დაუცველი და სხვა სოციალური კატეგორიის მოსახლეობისათვის დახმარების გაწევას, რომლებიც უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ ფინანსური ჩატარებას. მიზნობრივი პროგრამის ბიუჯეტი ითვალისწინებს 30,000 ლარის გამოყოფას მედიკამენტების შესაძენად, ასევე ბენეფიციართა ოპერაციული და ონკოპაციენტების მკურნალობის თანადაფინანსებას 250,000 ლარით. ბენეფიციარები გახდებიან 2014 წლის 1 იანვრიდან ბათუმში რეგისტრირებული მოქალაქეები, რომლებსაც აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი და მათი სარეიტინგო ფულო არ აღემატება 200,000-ს. ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ომის ვეტერანები, მრავალშვილიანი ოჯახები, მარტოხელა დედები და მათი შვილები. პროგრამით ასევე ისარგებლებენ მოქალაქეები, რომელთა დახმარების საჭიროება დასტურდება ადმინისტრაციულ ერთეულში მერიის წარმომადგენლის მიერ გაცემული დასკვნის საფუძველზე. ფილოტე პროგრამის ბიუჯეტი 280,000 ლარს შეადგენს. ის 4 თვეს გაგრძელდება და მოსახლეობის მოთხოვნილებებიდან გამომდინარე 2015 წელს დახვეწილი სახით გაგრძელდება.
Targmneli da targmantsodneoba eurointegratsiis kontekstshi saertashorso konferentsia am temaze Batumis sakhamtsipo universitetshi gaimarta. Evrokomissiis targmantsodneobis direktorantis tsarmomadgelnebi da svadesva kveqnebis tsampani universitetebis profesorebi akhali evropuli samagistro programebis danergvis evropul universitetebtan partnerobisa da sagranto konkursebshi monatsileobis sagitkhebs ganikhilavnen. Mokhsenebebi tsarmoadgines kartvelma, ingliselma, belgielma, ungrelma, avstrielma da latvielma ekspertebma. Სამეცნიერო კონფერენცია ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. იგი შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგანიზებითა და აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დაფინანსებით ჩატარდა. Მინდა აღნიშნო, რომ კონფერენციის მნიშვნელობა ძალიან დიდია. ჩემი პრეზენტაცია ეხებოდა კონფერენციის სინქრონისტის ახალი პროგრამების თარჯიმნის განვითარებას სამაგისტრო სწავლების საფეხურზე. ნამუშევარი ფოკუსირებულია ამ ყველაფრის წინაპირობებზე. ასევე მიმოვიხილავ თარჯიმანთა მომზადების საკითხებს, პროგრამულ უზრუნველყოფას, არსებულ პრობლემებს და მათი გადაჭრის გზებს. რუსთაველის დღესთან დაკავშირებით ვეფხისტყაოსნის ზეპირადმცოდნეებთან შეხვედრა გაიმართა. ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში შეკრებილებმა პოემის ღირებულებაზე ისაუბრეს და კიდევ ერთხელ აღნიშნეს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია უკვდავი ვეფხისტყაოსანი ქართველი ერისთვის. შეკრების ძირითადი მიზანი ახალგაზრდებში ვეფხისტყაოსნის პოპულარიზაციაა. Поэзиის მოყვარულებმა ნაწყვეტები პოემიდან ქართულ და რუსულ ენაზე ზეპირად წაიკითხეს. წინაპართა ტრადიციის გაგრძელების მიზნით პოემის ზეპირად სწავლის ინიციატივა სტუდენტებშიც გამოიკვეთა. მომხსენებელთა შორის ყველაზე პატარა საბასულა ბერიძე 5 წლის ასაკში შეეჭიდა ოჯახის ტრადიციის გაგრძელებას, რამდენიმე სტროფი უკვე ზეპირად იცის. ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი ნატო ურუშაძე, რომელმაც 9-ამდე სტროფი ზეპირად იცის, ყურადღებას ამახვილებს ახალგაზრდების დამოკიდებულებას პოემისადმი და ამბობს, რომ ამ მხრივ დიდი მისია პედაგოგებს აკისრიათ. ახალგაზრდა რომ დაინტერესდეს, საინტერესოდ წარმოჩენაა საჭირო. Ხელოვნების უნივერსიტეტი.
უნივერსიტეტის დიზაინის მაგისტრის სტუდენტმა მაგაჩი ჩუამ წარმოადგინა პრეზენტაცია ნაშრომისა „ქსოვილები ვეფხისტყაოსანში“. ბიბლიოთეკის სამკითხოლო დარბაზში შეკრებილ თათის ორჰან ბერიძემ თავის 12 წლის ვაჟთან სეფა ბერიძესთან ერთად თურქეთიდან წაიკითხა ნაწყვეტი პოემა. Moments, Mijuta Sumbili, Sigd in the Casatanisa, Totbatasha Subukeva, Moon, Tanata Satanis. Poesies Makorula, the Momol Shuku and Metzred, Lausha Gribebian, Bepris Ausmis Tropes, Samoik Itraven, Manam de Kishet Debian, who promet Yahal Gazeta in the Resonukudavi poemit. Გოგონა მოჰიტოთი, ასე ქვია წიგნს, რომლის პრეზენტაციაც დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ავტორს წიგნის შექმნის იდეა მეგობართან საუბრის შემდეგ გაუჩნდა და მასვე მიუძღვნა. გოგონა მოჰიტოთი თამაზ მჟავანაძის რიგით მესამე ნაშრომია, თუმცა წინა ორისგან განსხვავებით ნაწარმოები არ წარმოადგენს ნოველათა კრებულს. შვიდი ნაწილისგან შემდგარი ერთიანი ნაწარმოები დეტექტიური ჟანრისაა. Მეგობრობისთვის მიძღვნილი წიგნის სიუჟეტი ავტორმა ქართულ რეალობას დააფუძნა. ბინარის გოგონა მოჰიტოთი კითხვა, რომელიც ერთინად საინტერესოა ყველა მკითხველისთვის, პასუხი ნაწარმოების დასასრულს ოპტიმიზმს მატებს. მისი შეფასება კი მკითხველს მიანდო. Გამოცემისთვის ფინანსური მხარდაჭერა საქველმოქმედო ფონდ ბათუმს ეკუთვნის. აქვე გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. Მემორანდუმის ფარგლებში ფონდი ბათუმის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის უკეთესი პირობების შექმნის მიზნით აღნიშნულ არასამთავრობო ორგანიზაციას ყოველთვიურად გარკვეული რაოდენობის თანხას გადაურიცხავს. ბათუმის სხვადასხვა პარკებში ერთი თვის განმავლობაში 600,000 ცალი სეზონურად მოყვავილი ყვავილი დაირგვება. მუშაობა გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურმა უკვე დაიწყო. სეზონურად მოყვავილეები უკვე დარგეს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, ვარდების სკვერში, იუსტიციის სახლთან. შემოდგომა ზამთრის მოყვავილეების სამ სახეობას დარგავენ ქალაქის გარეუბნებშიც. ბათუმის მერიამ 2014 წლისთვის სეზონურად მოყვავილი ყვავილების შესაძენად 450,000 ლარი გამოყო. გიყვარდეს ბათუმი და უყვარდე მასაც. რას ნიშნავს ბათუმელობა თითოეული ბათუმელისათვის? ამ ერთ კითხვაზე გაცემული სხვადასხვა პასუხი. საინფორმაციო გამოშვების ყოველკვირეულ რუბრიკაში ბათუმელი. Thank you.
Thank you.
Thank you.
We'll be right back.